აქ დევს ლატაფას ხამრა, არმაფ დუბაი ჩოქოლითი, აფნა 9PM, აფნა 9PM რებელი. მაღაზია ლე პარფიუმში შეხვდებით ხუთ არაბულ ბრენდს. ესენია ლატაფა, აფნანი, არმაფი, შეიხი და ამუაჯი. დანარჩენი კი ფრანგული, იტალიური და ინგლისური ბრენდები. აქ შეგიძლიათ ნახოთ არომატები მამაკაცებისთვის, აქეთ კი ქალბატონებისთვის. რა თქმა უნდა, უფრო მეტიც არის, იქით ქალბატონებისთვის, აქეთ იუნისექსები, ნიშები. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ძირითადი ინტერესი მაინც არაბულ მსგავს არომატებზე მოდის, ამიტომაც გეტყვით რამდენიმე მათგანთან დაკავშირებით. აქ დევს ლატაფას ხამრა, სამივე არომატი, ხამრა ქაჰვა, ხამრა, ხამრა დუხანი. ასევე დევს ლატაფა Oud for Glory. აქეთ არის აფნა 9PM, აფნა 9PM რებელი, ერთ-ერთი უახლესი პოზიცია, ასევე გვაქვს არმაფ Club de Nuit Intense Man-ი, არმაფ Dubai Chocolate-ი. ასევე გვაქვს ქალბატონისთვის ლატაფა იარა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე ხშირად ასმული შეკითხვა არის, ვყიდით თუ არა მილილიტრებად სუნამოებს, რა თქმა უნდა არა, ჩვენ ვყიდით მხოლოდ სრულ ფლაკონებს. ლატაფას და აფნანის შემთხვევაში შეგიძლიათ შეამოწმოთ მათი 3D ჰოლოგრამები, ლატაფას შემთხვევაში კი დაასკანეროთ QR კოდი. ბოლო დროს საკმაოდ ბევრი შეკითხვა მოდის მუტონის ბრენდთან დაკავშირებით და მოკლედ გეტყვით ამ ბრენდის შესახებ. ეს არის ფრანგული ბრენდი Extrait de Parfums-ი. 32 არომატი აქვს 2022 წლიდან 2025 წლამდე შექმნილი და ჩვენ ყველა მათგანი გვაქვს, რა თქმა უნდა. ესენიც მსგავსი არომატებია, ზოგიერთი მათგანი კი მუტონის მიერ არის შექმნილი. აქვს მხოლოდ 100 მილიგრამი მოცულობა, ფასებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, პირად შეტყობინებაში შეგიძლიათ მომწეროთ.